თბილი ყავთ ოცნების აქციებზე ეს აღიარა პატრულის ერთ-ერთმა თანამშრომელმა გუშინ რომ ეხვიაო ოცნების ისო დაადგეს თვალი ამიდან გამომდინარე და გუშინ თბილისობაზე აიყვანეს რამოდენიმე არ ვიცი ალბათ მართლა დამნაშავებ და მიაყოლეს ჩემი უდანაშაულო შვილი ყავთ ორი დღე კაპეზეზე დააყენეს თვითონ მამოსაცნობად რომ ვერავინ ამოიცნო ჩაიყვანეს და მეუნებიან ორი დღე კიდე კაპეზეზე გვეყოლება ბრალს ვერ უდებენ არანაირი ხელის დამდები არავინ არ არის რა მიზნით აყავ დაკავებული აქ არის რაღაცა პოლიტიკური ჩადებული მეტი რა ვიფიქრო მე ის ვიცი მოხდა კაჩაღობა მაგისი ბავშვი და კიდე პლუს დანარჩენი ბავშვები ანუ მაგისი მეზობლები სად იყავს ო მე მგონი სადღაც ქვემოთაც უკვე გუშინ და გუშინ წინ ჩემი შვილი დააყაჩაღეს მაგისმა მეზობლებმა შვილის დააყაჩაღეს ამ ქაბატონის შვილმა შვილის მეზობლებმა და არ ვიცი ხა ის ბავშვიც არის თუ არა შე ჩვენც ვართ მოსული ამოცნობაზე და ბავშვის კოლიდან რომ როგორ დააყაჩაღეს თქვენი შვილი უბრალოდ წართვეს მობილურიც ყველაფერი და ხალხი მუშაობს მეორე არის და ეხლა რას უნდა კავშირობით მოგზაური ну гани договорилия но мне я кашабазария да амстабазе да а я хотел себе кричай го амиყვანენ кричай го ана ну прыгай ты велодобит амос რომ ამოიცნო თქვენი შვილი ამოიცნობენ თუ არა თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ ამასთან დაკავშირებით სად მოხდა კაჩაღობა რა კაჩაღობა არა თელი არ ვქვია წოხელის განა დივარ ახან დღეს აქ და მე რეკა საქ მოვედი წოხელი წანიში იყო წანიში თუ რაღაცა გიო საჭაროში ты მიერაა. იქენ პასაჟი არ გამწესდული. ჩასწრას მანქანაში და მე ვიყავ ფიგურში და მიყავ. იქ იკითხეთ, რას უნდა დაკავშირებდა აკავეს თქვენი შვილი? კი, ჯერ არ ვიცით, ყველ გეიგე. ეს ბავშვები რომ ნახე, მაგის უნდა დამარაოთ. სად ნახეთ ესე? ვიყეთ. თბილის თქვენ შეიძლება თბილისობაზე ვიყავ მე ეს და დამაკავეს ესენი რომ ნახე, მე მაგის გამო დამიჭირეს და გამომიშვეს პოსტაი. იმ ბავშვებთან ერთად იყავით თბილისობის გასასწაულზე ამ გიორგი კანდიდატზე? არა, ესენი მერე ვნახე. სად ნახეთ? ვიყეთ. ბაშემ სანამ დააკავებდნენ მანამდე ნახე? მანამდე ამათან ერთად დააკავეს მე. თქვენც ამათან ერთად დააკავეს ამ გიორგი კალანდაძე. გიორგი კალანდაძე თქვენი ვინ არის შეიძლება? გიორგი კალანდაძე ახლა ჩაოლებულად რა როგორც და როგორ დააკავეს რა გითხრეს დააკავების პროცესში? არაფერი რა შემკრეს და წამიყვანეს. რატომ გაკავებთ თუ არაფერი არ აგიხსნას? თქვენ არ გიკითხავთ რატომ გაკავებდნენ? შეკითხავ ვინმე რატომ აკავებთ? არა დაუ მე დამიკავეს რომ რატომ იხვედიო იმასთან და თქვენ სხვა არაფერი არ გიქნით. გუშინდელ დაყაჩაღებაზე ამოიცნეს რომ იყო იმ ბავშვებთან ერთად დანით ხელში. ვინ ამოიცნეს? ეს გიორგი კალანდაძე ამოიცნეს. პოლიციის თანამშრომლებმა უკვე ობიექტურად ჩაატარეს ის რაც უნდა გაეკეთებინათ მანამდე. მანამდე რაც უნდა გაეკეთებინათ, ჩაატარეს ის ამოცნობის ის ჩემი შვილი რომელიც თვითონ ითვლებოდა დამნაშავედ, მოიყვანეს დაზარალებული ერთმა თქვა რომ საერთოდ არ ვიცი ვერავის ვერ ვიცნობ აქედან. მეორე დაზარალებულმა თქვა დამინახია, მაგრამ ჩემც არაფერი დაუშავებია, ხელში ეჭირაო, დანიშ გავსი რაღაცაო, თუმცა ჩემი შვილი განმარტავს რომ ეს ხო კრიალოსანი რომელიც განყოფილებაში დარჩენილი და მესამემ თქვა რომ პირადად ჩემც არაფერი დაუშავებია, მაგრამ ვიღაცას მოსთხოვა ხუთი ლარი და ის ვიღაცა ვინ არის და რა არის არ ვიცი. მე კიდე ერთხელ განმარტავ აი აქ რომ ჩემი შვილი დაფიქსირებულია კარგად ოცნების პლაკატების გაკვრაში, ოცნების ის რო ეხვია რაღაცა დროშა თუ რაღაცა, აგრეთვე ოცნებამ რო გაიმარჯვა გლდანის ციხეზია წასული რაღაც მანქანი და ეს ყველაფერი თვითონ პატრულის თანამშრომელმა აღიარა რომ მე ეს იმ ღამეს მაქვს და შენიშნული და მე ვეჭვობ ამაზე რომ აი აქ არ მოხდეს ზეწოლა და მეშინია აი აქ და აქ არ იყო ობიექტი ეს არა ობიექტური